უკიდეგანო სამეფო გადაშლილიყო ზღვებსა და მთებს მიღმა. დღითი დღე უფრო მდიდარი და ბარაქიანი ხდებოდა ქვეყანა. სხვა სამეფოებთანაც მეგობრობა და კეთილმეზობლობა ჰქონდათ. მადლიანი და ბრძენი მეფე მართავდა ქვეყანას. მეფის კარზე ბევრი ნაზირ-ვეზირი მსახურობდა. დიდი სასახლე ჰქონდა და მოვლა პატრონობა შესაბამისი სჭირდებოდა. ერთხელ დაიბარა მეფემ თავისი უახლოესი ვეზირი და ასეთი რამ უბრძანა: წადი, ისეთი საჭმელი მომიტანე, რომ არც ხმელეთზე და არც ზღვაზე მასზე უტკბესი არაფერი მოიპოვებოდესო. წავიდა ჩაფიქრებული ვაზირი. ძალიან უნდოდა მეფის გული მოეგო უყვარდა თავისი ხელმწიფე და ყოველთვის იმას ცდილობდა რამით ესიამოვნებინა. ადვილი არ იყო ამ თხოვნის შესრულება. მეფე ძალიან ჭკვიანი და ბრძენი იყო. თანაც სულმოვლელი ჰქონდა 9000 იქით გადაშლილი სამეფოები და ბევრი რამ ჰქონდა ნანახი. უბრალო საჭმლით ვერ გააკვირვებდი. ამიტომ რამე ბრძნული და უცხოუნდა მოეფიქრებინა. ბევრი ეფიქრა თუ ცოტა, მართლაც ბრძნული რამ მოეფიქრა. უყიდა მეფეს ენა, შეუწვა და საჭმლად მიართვა. მეფეს ძალიან მოეწონა ვეზირის მორთმეული სადილი. შეაქო მსახური და ახლა კიდევ ერთი რამ უბრძანა: წადი, ეხლა ისეთი რამე მომიტანე, ქვეყანაზე მასზე უმწარესი არ მოიპოვებოდესო. წავიდა ჭკვიანი ვაზირი, ახლა უკვე ნამდვილად იცოდა, რასაც მიართმევდა მეფეს. დიდხანს არც უფიქრია, მშვიდად დაიძინა და გათენებას დაელოდა. ამჯერადაც ენა უყიდა მეფეს. გემრიელად მოუმზადა და სადილზე მიართვა. შეიცხადა გაკვირვებულმა მეფემ: თკბილი ვითხოვე ენა მომიტანე, მწარე ვითხოვე და კვლავ ენა მომიტანეო. მოახსენა ვეზირმა: შენი თავი არც ენაზე უტკბესია და არც ენაზე უმწარესი მთელს ქვეყანაზეო. თკბილი სიტყვა ხალხში სიყვარულს სთეს, მწარე სიტყვას კი სიძულვილი და ტკივილი მოაქვს. ენა ყველაზე უტკბილესი და უმწარესი. ენას მოაქვს სიმწარეც და სიტკბოც. ესიამოვნა მეფეს ვაზირის მონდომება და სიბრძნე და უხვად დააჯილდოვა ამისთვის. ვეზირმა კი დაზინა: ამას ვიტყვი მეფეო, ხელმწიფეთა წინამდგომი კაცი სანთელია, თავის თავს დასწვავს და სხვებს გაუნათებს. მეფისა საყვარელ კაცსა ბევრი თვალწუნებს და ყველა ხრიკით ცდილობენ შეაძულონ ხელმწიფეს.